მე სულ ამბობ, რომ აი ზოგადად კულტურის დანიშნულება არის სწორედ ეს, რომ ადამიანი გააძლიეროს, რომ მარტო არ იქცნოს თავი. იმიტომ რომ მით უმეტეს ამ ასეთ, აი ჩვენ როგორ რეჟიმშიც ვცხოვრობთ, ხო? ჩვენ გვაქვს განცდა, რომ ჩვენ ვართ მარტო, ჩვენი ხმა არ ისმის, ჩვენი ხმა ვერ მიწუდება დაუშვათ. ანუ ხელოვანები? არა მარტო ხელოვანები, აი ერთი მოქალაქე დაუშვათ, ხო? და ჩვენი რაღაცნაირად სულ მაგ განცდა, რომ როცა ეს მოქალაქე მიდის თეატრში იქნება თუ გალერეაში თუ კინოში თუ წიგნს აიღებს და ხედავს, რომ აი მისი სათქმელია აქ, აი მისი სათქმელი ჟღერს, ხალხმა იმუშავა, ბევრი იფიქრა, ასე ვთქვათ, კიდევაც მთელი თავისი რესურსი ჩადო იმაში, რომ მისი სათქმელი გაჟღერდეს. აი მანდ მგონია, რომ მარტო დაძლეულია და ის არის გაძლიერებული როგორც მოქალაქე. მე მქონია ესეთი შეგრძნებები არაერთხელ, როცა გარკვეულწილად, რა ვიცი მე, შეიძლება მელანქოლიის, ან თქვათ დეპრესიის მომენტში, ან სხვადასხვა სასოწარკვეთილი მომენტები თუ მქონი, უიმედობის განცდა თუ მქონია, რომ აი რაღაცები ვერ დალაგდება ან ასე შემდეგ, აი უცებ ყოფილა, რომ მივსულარ კინოში ან თეატრში, ან წამიკითხავს რაღაცა და იქ მიპოვია პასუხები, იგივე ტკივილი აქვს ვიღაცა სხვას ასევე და აი ეს ერთი მხრივ ნუგეშის მომცემია, მაგრამ ძალიან გამაძლიერებელია ის, რომ ჯერ ერთი ვიღაცა სიტყვებს გაძლევს იმისთვის, რომ არტიკულირება შეძლო, მოყოლა შეძლო იმის შენ რასაც განიცდი და მეორე მხრივ მარტო არ ხარ. აი ამ ბრძოლაში მარტო არ ხარ.